საგარეო საქმეთა მინისტრი ფინელ კოლეგას შეხვდა მხარეებმა საქართველო-ფინეთის ორმხრივი ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებაზე ისაუბრეს მინისტრებმა. ყურადღება გაამახვილეს ქვეყნებს შორის პოლიტიკური, სავაჭრო და ეკონომიკური კავშირების გაფართოებაზე. შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიისათვის სპეციალური ბრიფინგიც გაიმართა. ერკი ტუომიომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ევროკავშირის სამომგვრებლო მისიის მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ რეგიონის სტაბილურობისათვის საერთაშორისო ორგანიზაციების მონიტორინგს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. საუბრეთ რეგიონალურ სიტუაციაზე, თანამშრომლობაზე საერთაშორისო ორგანიზაციებში, საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესზე ევროკავშირთან მიმართებაში. ფინეთი საქართველოს მეგობარი არის, ჩვენ მადლიერები ვართ ამ მთავრობის, ჩვენ მადლიერები ვართ ამ ქვეყნის, ჩვენ მადლიერები ვართ ამ ერის იმ მხარდაჭერისთვის, რასაც ეს ქვეყანა ყოველთვის იჩენდა. ჩვენ ევროკავშირის მონიტორინგის მისიაში საკმაოდ დიდი წვლილი შეგვაქვს. ჩვენ შევხვდით ფინელ თანამშრომლებს, რომლებიც მისიაში მონაწილეობენ. ვაფასებ მათ მიერ რთულ ვითარებაში გაწეულ სამუშაოს. ჩვენი მონაწილეობა აჩვენებს ფინეთის მიდგომებს კონფლიქტის გადაწყვეტის, მშვიდობის შენარჩუნებისა და კონფლიქტურ მხარეებს შორის შუამავლობის საკითხებში. ჩვენ ასევე განვიხილეთ საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობები. ვემხრობით ღია კარის პოლიტიკას და მხარს უჭერთ მეზობლებთან ყოვლის მომცველი ხელშეკრულების გაფორმებას. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაშიც ჩვენ თქვენთან და თქვენი რეგიონის ქვეყნებთან საერთო ასე გაგვაჩნია, არის ის, რომ არ გსურს ნებისმიერი ახალი სახის სამხედრო კონფრონტაცია, რადგანაც ამას გამანადგურებელი შედეგი ექნება.